წყალტუბოში სოფელ ბანჯაში ტყის ხანძარი საბოლოოდ და ლიკვიდირებული 30 ჰექტარზე მოდებულ ცეცხლს სამი დღე აქრობდნენ. ვითარებას ძლიერი ქარი ართულებდა. ადგილზე ჯარის ქვეითი მესამე ბრიგადაც იყო გასული. განადგურებულია ხეები ცეცხლის გაჩენის მიზეზს გამოძიება დაადგენს, თუმცა ამ შემთხვევაშიც არ გამოირიცხება, რომ ხანძარი დაუდევრობის გამო იყო გაჩენილი. ადგილზე ვითარებას აკონტროლებდა გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილე. Sofel Banujashi, sadats 2 dghis ganmalobashi iqo tsliari khanzari, khanzis kedebi agar arsebobs, titmis 24 saatian rejimshi imushava shesabamis ma strukturebma da khanzari likvidirebulia. Zustad 15 tsuchi, an met mokle khanshits ki, sasprapot amovida sakhanzroebi da erti sitqit uqoratrebot aravis dautoebi var da amgeisimedat, mara iket zolze iqo upro dastavletisken midioda es tsets.